დიდი ბრიტანეთი აგრესიის არცერთ ფორმას არ მოითმენს და ყველაფერს გააკეთებს საკუთარი ტერიტორიული წყლების დასაცავად. ასეთი განცხადება ქვეყნის თავდაცვის მინისტრმა გევინ უილიამსონმა მას შემდეგ გააკეთა, რაც ჩრდილოეთ ზღვაში რუსული სამხედრო ხომალდი გამოჩნდა. გემი ადმირალი გორშკოვი დიდი ბრიტანეთის ტერიტორიული წყლების სიახლოვეს მოძრაობდა. მის გადაადგილებას ჩრდილოეთ ზღვაში ბრიტანული ფრეგატი ადევნებდა თვალყურს. თავდაცვის სამინისტროში ასევე დასძინეს, რომ ბოლო დროს ბრიტანეთის ტერიტორიულ წყლებთან რუსული გემების აქტიურობა გაიზარდა.